ერთ-ერთი დაჭრილი დღეს ღუდუშაურის კლინიკაში სპეცოპერაციის ადგილიდან ვერტმფრენით გადმოიყვანეს. დღესვე ამავე კლინიკასთან ჯარისკაცების მშობლები შეიკრიბნენ. ისინი მათი შვილების, ადგილსამყოფელისა და ჯანმრთელობის შესახებ ინფორმაციას ითხოვდნენ. ღუდუშაურის კლინიკიდან ბოლო ცნობებს დავით ახვლედიანი მოგაწუდეს. დათო, პირველ რიგში როგორია დაჭრილი ჯარისკაცის ჯანმრთელობის მდგომარეობა? ნათია, მინდა გითხრა, რომ აქ ტერიტორიაზე, ღუდუშაურის კლინიკის მიმდებარე ტერიტორიაზე მოდის ხალხი. ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ თვითონ მეხუთე სართულზე, სადაც თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენლებს აქვთ გადაკეტილი შესვლა ამ განყოფილებაში, სადაც იმყოფება დაჭრილი, იმყოფებიან მისი ახლობლები. გამოსული ინფორმაციით, დაჭრილის მდგომარეობა სტაბილურია. ეს არის სწორედ ის სპეცნაზელი, რომლის შესახებაც ჯანდაცვის მინისტრმა გააკეთა განცხადება. ეს სწორედ ის სპეცნაზელია, რომელსაც წვივის არეში ცეცხლსასროლი შემავალი ჭრილობა ჰქონდა მიღებული. მისი მდგომარეობა ამჟამად, როგორც ჩვენ ხელთან არსებული ინფორმაციით, სტაბილურია. აქ არის კიდე მეორე მომენტი. ტერიტორიაზე მოდიან ადამიანები, რომლებიც საკმაოდ აღელვებულები არიან. ისინი ეძებენ თავიანთ ახლობლებს, მათი თქმით, მათი ახლობლები სწორედ სპეცნაზში მსახურობდნენ და მათ უნდათ უბრალოდ შეიტყონ ინფორმაცია, ხომ არ არიან ისინი დაღუპულთა ან დაჭრილთა შორის. ჩვენ შეგვიძლია ერთ-ერთი ესეთი ქალბატონის კომენტარი მოვისმინოთ. არიც ვიქნებ ცოცხალი იყოს იმის გაგებაგვინდა. ვინ არის დატოვა და ვარიც არაფერი არ ვიცი და არ ჩიჩოხელი? რამდენი წლისაა? ვიცი, ბიძაშვილია ჩემი 43-მდეა, მაგრამ რაღაცა საკინოცოს არაფერი. და აქ რა გითხეს ქალბატონო? არ ვიცი, არავინ არაფერი არ ვიცი. აი ამ წუთებშიც საავადმყოფოს ტერიტორიაზე თქვენ კადრში ხედავთ, ემერჯენსის სასწრაფო მანქანა შედის. ჩვენ არა გვაქვს ზუსტი ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ხდება თუ არა დაჭრილების გადაყვანა. ხოლო მინისტრისგან შევიტყვეთ, ჯანდაცვის მინისტრისგან, და დაუსვით კითხვა, რომ სად იმყოფებიან სხვა დანარჩენი დაჭრილები. ჩავეკითხეთ კიდეც, რომ არიან თუ არა ისინი გადაყვანილი გორის სამხედრო ჰოსპიტალში, თუმცა ჯანდაცვის მინისტრმა ამ კითხვას უბრალოდ პასუხს თავი არიდა. ჯერჯერობით ესეთი მდგომარეობა დანარჩენი, თქვენ აქ კადრში ხედავთ, რამდენიმე ჩვენი კოლეგა მუშაობენ ჟურნალისტები კიდევ და სიტუაცია შეიძლება შეფასდეს როგორც მშვიდი. დიდი მადლობა. ეს იყო პირდაპირი ჩართვა ღუდუშაურის კლინიკიდან, სადაც დღეს დაჭრილი ჯარისკაცი მიიყვანეს.